ამ ჩრდილოეთის ფერდობზე რაკეჩიგნით. ეს უფრო დასახლების თან ყველაზე დაბალ ასე დაბალ ფასიან ვარიანტია. პროექტი საკმაოდ რთულია, იგი დაახლოებით 8 მილიონი ლარი ჯდება და დაგეგმილია მისი განხორციელება წლის ბოლომდე, დაახლოებით ნოემბრამდე. დღეს შედგა შეხვედრა მოსახლეობასთან, გავაკეთეთ პროექტის პრეზენტაცია, აუხსენით გამოსყიდვასთან დაკავშირებული პრობლემები. დღევანდელი ეს შეკრება და ყველაფერი რაც კეთდება გერგეტის სამების ასასრულებლად შემოვლით გზაზე, ეს პირველ რიგში მოსახლეობისთვის არის სასიკეთო. მე მგონი თქვენც მიხვდებოდით, რომ არ იყო განწყობილი მოსახლეობა არც აგრესიულად, მით უმეტეს რომ გერგეტს გააჩნია თავისი ძველი ტრადიციები.